2 ნოემბერს საქართველოს საპატრიარქოში უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტ ილია მეორის ლოცვა კურთხევით მოწვეულ საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის წმინდა სინოდის სხდომა გაიმართა. სხდომა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქით თავმჯდომარეობდა. დივანი კი გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია გახდათ. შეხვედრაზე განხილულ თემებთან დაკავშირებით შედგა წმინდა სინოდის სხდომის განჩინება, რომელიც Gorisa da Atenis mitropolitma Andriam წაიკითხა. Მოგესალმებით, გაგაცნობთ ამ წლის 2 ნოემბრის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის სხდომის განჩინებას. ამ წლის 2 ნოემბერს გაიმართა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის მორიგის სხდომა, რომელსაც თავმჯდომარეობდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. წმინდა სინოდის დინათ არჩეულ იქნა გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია. სხდომა გახსნა და დამსწრედ სიტყვით მიმართა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა. მან მოკლედ დაახასიათა მსოფლიოში და საქართველოში არსებული მდგომარეობა. აღნიშნა რა, რომ საერთაშორისო სივრცეშიც და კონკრეტულ რეგიონებშიც ვითარება არის ძალიან რთული და საშიში და რომ ამ ფონზე საქართველოს ზრუნვა მშვიდობის შენარჩუნებისათვის მისასალმებელია, რაც მომავალშიც უნდა გაგრძელდეს. შემდეგ მისმა უწმინდესობამ და უნეტარესობამ განსახილველი საკითხების წარსადგენად სიტყვა გადაცა საპატრიარქო ტახტის მოსახდრეს მიტროპოლიტ შიოს. მიტროპოლიტმა შიომ პირველ საკითხად განავრცო მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის მიერ შემოთავაზებული თემა და ისაუბრა უკრაინასა და წმინდა მიწაზე მიმდინარე საომარის მოქმედებების შესახებ. Წმინდა სინოდის საერთო პოზიცია ასე ჩამოყალიბდა: უკრაინაში რუსეთის მიერ საომარი მოქმედებების დაწყების პირველივე დღეებიდან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა გაავრცელა მიმართვა კონფლიქტის დაუყოვნებლობის შეწყვეტის აუცილებლობის შესახებ, რაც წინააღმდეგ შემთხვევაში მეტად მძიმე შედეგებს მოიტანდა. დღეს კი, როდესაც ახლო აღმოსავლეთში განვითარებული მოვლენები უფრო და უფრო მასშტაბურ სახეს იღებს, ნათელია, რომ იქმნება გლობალურად ფეთქება საშიში გარემო, რაც მთელ მსოფლიოს დიდი საფრთხის ქვეშ აყენებს. უკრაინასა და ღაზის სექტორში წარმოებული ომების შედეგად უკვე დიდი მსხვერპლია. ჯარისკაცებთან ერთად იღუპებიან უდანაშაულო ადამიანები, ბავშვები და მოხუცები, ნადგურდება ინფრასტრუქტურა, საცხოვრებელი, რელიგიური თუ სხვა დანიშნულების შენობა ნაგებობები. ზოგადად ადგილი აქვს რელიგიური ნიშნით ძალადობასაც. გამოხატავთ ღრმა მწუხარებასა და თანადგომას ომის შედეგად დაზარალებულთა მიმართ. ტერორი, სისასტიკე, უსამართლობა ცალსახად დასაგმობია და მისი პირდაპირი ან ირიბი მხარდაჭერა ცივილიზებული სამყაროსათვის მიუღებელია. ვერთდებით ყველა კეთილი ნების ადამიანის ლოცვას და შევთხოვთ ღმერთს, მშვიდობა მოანიჭოს უკრაინას, წმინდა მიწასა და მთელ მსოფლიოს. მეორე, მიტროპოლიტმა შიომ წმინდა სინოდს გააცნო საქართველოს ეკლესიის ჩრდილოეთ ამერიკის მმართველის ეპისკოპოს საბას წერილი, რომელიც ეხებოდა მასთან, ანუ მმართველ მთავართან, შეუთანხმებლად საქართველოს სხვადასხვა ეპარქიიდან სასულიერო პირების გახშირებულ ჩასვლას კანადასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში, რაც მის ეპარქიაში გარკვეულ სირთულეებს ქმნის. წმინდა სინოდმა დაადგინა: მხედველობაში იქნას მიღებული ეპისკოპოს საბას პოზიცია, რაც გულისხმობს ამგვარ სასულიერო პირთადმი ზომების გამკაცრებას. მესამე, მიტროპოლიტმა შიომ ისაუბრა ნათლობის მსახურების აღსრულებისას ჩვენს ეკლესიაში ბოლო დროს გავრცელებულ არასწორ პრაქტიკაზე, მიმრქმელთა, ანუ ნათლიათა გადაჭარბებულ რაოდენობაზე. წმინდა სინოდმა განაჩინა: ეკლესიის კანონიკური წესის მიხედვით მიმრქმელი, ანუ ნათლია, უნდა იყოს ერთი, ხოლო ისტორიულად ჩამოყალიბებული ტრადიციით დასაშვებია იყოს ორიც, მამაკაცი და ქალი. ბიზანტიისა და ასევე სხვა მართლმადიდებელი ეკლესიების ადგილობრივი კრებების განსაზღვრებით. ასევე კანონიკური ტრადიციებმა დასრული ადამიანის ნათლობისას ნათლია უნდა იყოს იმავე სქესის. საქართველოში გამონაკლისის სახით ნათლიების რიცხვის სამამდე გაზრდა ნებადართულია მიმრქველად, ანუ ნათლიად კათოლიკოს პატრიარქის დადგომის შემთხვევაში. მეოთხე. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მიმართა მდელმთავრებს გაეკეთებინათ მოკლე ანგარიში მათ ეპარქიებში არსებული ვითარების შესახებ. წმინდა სინოდმა მოისმინა ნიკოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტ ისაირიას მიმოხილვა ცხინვალისა და ახალგორის დროებით ოკუპირებულ რაიონებში მონაზვნებისა და მდელმსახურების მდგომარეობისა და ეკლესია მონასტრების თაობაზე. უცხოეთში არსებულ საგანმანათლებლო პრაქტიკაზე ისაუბრა საქართველოს ეკლესიის, ბელგიისა და ჰოლანდიის ეპარქიის ეპისკოპოსმა დოსითემ. სურამისა და ხაშურის ეპისკოპოსმა სვიმეონმა ყურადღება გაამახვილა პროფესიული განათლებისადმი ზრუნვის საჭიროებაზე. მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსმა მელქისედეკმა სინოდის წევრებს ინფორმაცია მიაწოდა უბისის მონასტერში არსებულ სიტუაციაზე. საჩხერისა და ჭიათურის მიტროპოლიტმა დანიელმა ისაუბრა მომლოცველთა ჯგუფების ეპარქიებში ხატებით მსვლელობის პრაქტიკაზე, რასაც საფუძველი 1999 წელს ჩაეყარა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევით და დღეისთვის უკვე გაცილებით ორგანიზებული და მასშტაბური სახე აქვს მიღებული. ითქვა ისიც, რომ ხატებით მოგზაურობა საქართველოს ეკლესიის უცხოეთის სამრევლოებშიც იგეგმება. სტეფანწმინდისა და ხევის მთავარ ეპისკოპოსმა ეგუდიელმა ხაზი გაუსვა იმ დადებით შედეგებს, რაც გამოიღო თრუსოს ხეობაში მონასტრების ამოქმედებამ. კერძოდ, ხელი შეეწყო მომლოცველთა და დამთვალიერებელთა მსვლელობებს და ახალგაზრდული საგანმანათლებლო ბანაკების მოწყობას. კათოლიკოს პატრიარქის მიერ აღინიშნა, რომ ასეთი პრაქტიკა სხვა ეპარქიებშიც გვაქვს და ეს პროცესი უნდა წახალისდეს, რითაც გამოცოცხლდება მიტოვებული ხეობები და სოფლები. მეხუთე. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა აღნიშნა ისიც, რომ მდელმთავრებმა ყურადღება უნდა მიაქციონ ახალგაზრდებში ღრმა აზროვნებისა და რელიგიური ცოდნის დონის ამაღლებას, ასევე დარგობრივ განათლებას, მათ შორის სოფლის მეურნეობის მიმართულებით. ამასთან, მან მოიწონა საპატრიარქო ტახტის მოსაღდრის მიტროპოლიტ შიოს საქართველოს საპატრიარქოში სხვადასხვა საკითხებზე მსჯელობისათვის მდელმთავრების პერიოდულად მოწვევის პრაქტიკა. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით მიტროპოლიტმა შიომ მოკლე ანგარიშით მიმართა წმინდა სინოდის წევრებს. მდელმთავრებმა ასევე დამატებით გამოთქვეს მოსაზრებები სოციალურ და დემოგრაფიულ საკითხებზეც. 2023 წლის ნოემბერი საქართველოს საპატრიარქო.